მოგესალმებით, მე ვარ ექსტრემე კაკა, იპოვე უქოზრუს ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ მიცეთ თქვენ სერვერზე თქვენს თავს ადმინი. შევდივართ საიტზე myip.ru. ქართული შრიფტი მეყენია. my.ru და ვაკოპირებთ ამას. ეს არის ჩვენი კომპიუტერის, ჩვენი ქსელის გარე IP. ეხლა შევდივართ ჩვენს add-ons პაპკაში, თუ არ იცით სად არის, ეს არის თქვენი ჩაგდებულია გეცვენებათ ალბათ, მაგრამ ეს არის Counter Strike პაპკაში, C Strike პაპკაში add-ons, IMX modix configs users იქნება და აი აქ ბოლოში იქნება აუცილებლად აი ესეთი ფანჯარა. მე მიცემული მაქვს უკვე ჩემის თავის ადმინი, მაგრამ წავშლი და თავიდან განახებთ. იქნება აი ასეთი წარწერა. აქ ეწერება ან IP მისამართი, ან IP here ინგლისურად ანაც loopback. მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ აქ ჩავაკოპირებთ ჩვენს გარე IP-ს. შემდეგ ამას გავამახსოვრებთ, თუ სერვერი ჩართული გვაქვს, შევწყვეტ სერვერს და გავისტარტებთ, ანუ ჩავრთავთ და გამოვრთავთ. უკაცრავად გამოვრთავთ და ჩავრთავთ. და სულ ესევა. რა პრიკოლი ვარ.